და ამავე თემაზე კურიერის კითხვებს უკვე უპასუხებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე ზურაბ აზმაიფარაშვილი. მოგესალმებით ბატონ ზურაბ. სამშვიდობისამ. პირველ რიგში გილოცავთ ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტობას. საკმაოდ დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვეთ, ელოდი თუ არა მოვლენების ასეთ განვითარებას. დიდი მადლობა მოლოცვისთვის, მინდა ყველას მადლობა გადაუხადო, ვინც მე გულშემატკივრობდა, ვინც მე მეხმარებოდა ამ კამპანიაში და ვისაც ძალიან გაუხარდა ჩემი წარმატება. ეს თქვენ სწორად ახსნით, ხო ჩემი პირადი წარმატება, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი წარმატება ორი დღის მერე იქნა მოპოვებული, როდესაც ბათუმმა მიიღო 2018 წლის ოლიმპიადა. სწორედ ამ თემას უბრუნდები, სამხრეთ აფრიკის ქალაქი, კეიპტაუნი იყო ბათუმის უშუალო კონკურენტი არჩევნებამდე. ორი დღით ადრე აფრიკელებმა ქალაქის შეცვლა გადაწყვიტეს და საკმაოდ დიდი დროც დაეთმო, როგორც ვთქვი, მათი ქალაქის პრეზენტაციას, თუმცა ბათუმმა დიდი უპირატესობით მაინც მოიგო. როგორ გონიათ, რა იყო გადამწყვეტი ფაქტორი, რატომ ბათუმი და არა კეიპტაუნი? პირველ რიგში კითხავს კიპოსხებთ იმაზე, თუ რატო შეცვალა სამხრეთ აფრიკამ ქალაქი. მოგახსენებათ, რომ პრეზიდენტი ზუმა არის სწორედაც წარმომადგენელი დურბანის და ზულუს, ასე ვთქვათ, დედაქალაქია, ზულუების დედაქალაქია დურბანი. რაც შეეხება კეიპტაუნს, არის ოპოზიციის, ასე ვთქვათ, ხელში. ამიტომ პრეზიდენტი ზუმა, რომელიც 2018 წელს ტოვებს მის თანამდებობას, ასე ვთქვათ, მისი თხოვნა იყო, რომ მაქსიმალური ყურადღება დათმობოდა დურბანს და წავიდა ფიდე გარკვეულად ამ დათმობაზე. თქვენც კარგად მოგეხსენებათ, რომ ქალაქის ცვალებადობა ამანდა მაინც სასიამოვნო არ არის, მაგრამ ჩვენ არავითარი ეჭვები არ ქონია იმასთან დაკავშირებით. ფიდე მოქმედებდა მხოლოდან მხოლოდ იმისათვის, რომ საუკეთესო შეერჩიათ და სხვა საშუალება არ იყო. რაც შეეხება თვითონ ბათუმის კანდიდატურას, თქვენ იცით, რომ წინასწარი სამუშაოები ჩვენ ძალიან სერიოზული გავმართეთ. მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ასეთ ფორუმში მონაწილეობის მიღებას ჭირდება ყველანაირი მომზადება, თითოეულ დელეგატთან მუშაობა. ჩვენ მით უმეტეს თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ისეთი მეტოქე ყოდა არა მარტო სამხრეთ აფრიკა, რომელიც ცნობილია თავისი ინფრასტრუქტურული განვითარებით, არამედ მას უჭერდა მხარს მსოფლიოს მე-13 ჩემპიონი გარი კასპაროვი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ შევძელით, ჩვენმა დელეგაციამ შეძლო ყველა თითოეულმა წევრმა იმისა დაემტკიცებინა დანარჩენი მსოფლიოსათვის, რომ ბათუმი საარჩევანი გაცილებით უკეთესი იქნება და შედეგმაც არ დააყოვნა. ეხლა თავისთავად ის ციფრები ლაპარაკობს ყველაფერზე 93-58-ის წინააღმდეგ. დაახლოებით მე შემიძლია გითხრათ, რომ კასპაროვმა, რომელმაც აიღო 61 ხმა თავის არჩევნებზე იმომჟინობის წინააღმდეგ, 100 ხმის წინაშე დაახლოებით იგივე რეზულტატი განმეორდა. თუმცა ერთი რაღაცა, რა თქმა უნდა, მთელ დელეგაციას ძალიან გვაშინებდა, რამე თუ ასამბლეა, რომელიც დაიწყო 9 საათზე, სხვადასხვა მიზეზების გამო ძალიან დიდხანს გაიწელა და ეს გადაწყვეტილება ღამის 11 საათზე მივიღეთ, როცა უკვე უმრავლესობა დელეგატებისას ის ჩვენ გვიჭერდა მხარ ძირითადი პირთვი დატოვებული ჰქონდა, დაახლოებით 80 კაცმა დატოვა იქაურობა და ვერ მოასწრო თავისი პროქსის ჩაბარება, როდესაც კასპაროვი მაქსიმალურად ახერხებდა ოპოზიციის, ასე ვთქვათ, მობილიზებას და ბოლომდე შეინარჩუნა ის ადამიანები, რომლებიც უჭერდნენ მხარს დურბანის კანდიდატურას. მძიმე სამუშაო ჩაგიტარებია და ამისათვის კიდევ ერთხელ განუმარტოთ მაყურებელს. საჭადრაკო ოლიმპიადა რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ასეთი ღონისძიების ჩატარება? მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რამე თუ დიდი ოლიმპიადის მერე ეს არის ყველაზე მრავალმნიშვნელოვანი ფორუმი, ძალიან დიდი ფორუმია, 3000 კაცზე მეტი ჩამოდის 180 ქვეყნიდან, მსოფლიოს სხვადასხვა კონტინენტიდან და ჩვენი პირობა, რომელიც ჩვენ მივეცეთ ჩვენს, ასე ვთქვათ, ფედერაციას, ბოლომდე უნდა შევასრულოთ. მე ჩვენი განცხადება იყო, რომ დიდ და პატარა არსებობს, სუსტ და ძლიერი არ არსებობს, თავი არის ოლიმპიური დევიზი, ჩვენ უნდა დავიცვათ, რომ ყველა ადამიანი ჩვენთვის ერთნაირია და არ განვაცხოვებთ მარტო ყველას მივიღებთ ძალიან მაღალ პირობებზე და თავს დავამახსოვრებთ იმით, რომ ბათუმში ჩატარებული იქნება მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ოლიმპიადა. და უფრო კონკრეტულად ბოლო კითხვა იქნება, 70 ქვეყანა მონაწილეობს ოლიმპიადაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ტურნირი რა თქმა უნდა უმაღლეს დონეზე უნდა იყოს ორგანიზებული. უფრო კონკრეტულად, რა კეთდება ამისათვის, როგორი იქნება სამზადისი? მე დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე დღეში ცოტა საშუალება ალბათ მოგვეცემა იმისა, რომ დავისვენოთ, რა ძალიან დაძაბული დღეები იყო. აუცილებლად მოხდება სამთავრობო დონეზე ფიქრობ შეხვედრა და უკვე კონკრეტულად დავზუსტებით, როგორი იქნება საორგანიზაციო კომიტეტი, როგორი იქნება ოლიმპიადის დირექტორატი, რაცა უკვე რამდენიმე დღეში ზუსტად შეუდგეთ მუშაობას იმისათვის, რომ ყველა ის პირობა, რაც ჩვენ დადებული გვაქვს, უმაღლეს
ეს დონეზე შეგასრულოთ. იცით რომ ოლიმპიადას მოყვება სხვადასხვა აქტივობები 2015 წელს ჩვენ უკვე დაგეგმილი გვაქვს სერიოზული შეჯიბრები როგორც არის მსოფლიოს ბავშვთა ოლიმპიადა, ასევე 2016 წელი გამორჩეული იქნება საქართველოს რამეთუ ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილის 75 წელს უნდა აღნიშნოთ და ამისათვის სხვადასხვა შეჯიბრები ჩავატაროთ. 2017 წელს იქნება მსოფლიო თასი საქართველოში 128 საუკეთესო მოჭადრაკე მიიღებს მონაწილეობას და 2018 წელი დაგვირგვინდება რა თქმა უნდა ოლიმპიადით და ამავე დროს ფიდეს კონგრესით, რომელიც შემდგომ ასე ვთქვათ მომავალ ხელმძღვანელობას აირჩევს. კიდევ ერთხელ გილოცავ თქვენ პირა წარმატებას და ასევე საქართველოსათვის მიღწეულ შედეგს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მაყურებელს შევახსენებ. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე ზურაბ აზმაიფარაშვილი მასპინძლობდა კურიერის კითხვას.